Tetrizqaros municipalitetis or sopelshi, Tsintsqarosa da Partsxishi, akhali sabobsho baghebi gaixsna. Proyektis parglebshi moeqo satamasho da sadzinebeli otakhebi. Shideda gare siurtseebi, rekreatsiuli zonebi, kommunikatsiebi da suali tserdilebi. Orive baghis shenoba jamshi 255 aghsazrdelis miqebas shetsleps. Isini adaptirebulia gansakutrebuli saqiroebistvis mkone pirtatvis da mati jamuri ghirebuleba 7 million larze mets sheadges. Proyektebi municipaluri ganvitarebis fondis daakvetit ganxortsiota. საბავშვო ბაღები, რომლის მშენებლობაც განხორციელდა თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი არის და ასევე ქვემოქართლის რეგიონში აქტიურად მიმდინარეობს რეაბილიტაცია საბავშვო ბაღების. დაახლოებით 40-ზე მეტი საბავშვო ბაღი არის, რომელიც რეაბილიტაციის ეტაპზე არის. სოფელ წილწყაროში და სოფელ ფარცხიში აშენდა თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი ბაღები, გათვლილი 180 ბავშვზე და 75 ბავშვზე. აღნიშნული პროექტის დაფინანსებას 7 მილიონ ლარზე მეტი მოხმარდა. Ბაღები აკმაყოფილებს ყველა საერთაშორისო სტანდარტს, არის შეშიმ პირებზე ადაპტირებული.